მოგესალმებით ყველას. მე ვარ ირინე და დღეს მინდა შემოგთავაზოთ უგებრიელესის სტაფილოს ნამცხვარი. აუცილებლად უნდა გააკეთოთ, გასინჯოთ და ისიამოვნოთ. აქვე მინდა ყველა იმ ადამიანს მოუხადო დიდი მადლობა, ვისაც აინტერესებს ეს რეცეპტი, ყველა ჩემ მხარდამჭერს, მიყვარხართ ყველა ძალიან, გისურვებთ წარმატებებს. მოდი გადავიდეთ შემდეგზე და უკვე დავიწყოთ მომზადება. მაშას ეგვესაჭიროება ერთი მოზრდილი თასი, აი აქ უკვე მომზადებული მაქვს 225 გრამის სტაფილო ბლენდერში, ახლა გავხეხავთ, ანუ დავაბლენდერებთ. უკვე მომზადებული მაქვს გახეხილი ნიგოზი 40 გრამი, 3 მოზრდილი კვერცხი, 250 გრამი ყავისფერი შაქარი, ეს მზადება შაქრის ლერწმისგან, ვანილი, საკონდიტრო საფუარი, თუ არ გაქვთ შეგიძლიათ 1 ჩაის კოვზი სოდისგან და ძმრისგან მოამზადოთ, 170 გრამი კარაქი, 250 გრამი კრემისებური ყველი, 120 მილილიტრი ზეთი, 160 გრამი ფქვილი და აქვე მაქვს მომზადებული მრგვალი ყალიბი, რომელიც არის დაახლოებით 25-26 სანტიმეტრის კარაქწასმული და ფქვილმოყრილი. ნახეთ, უკვე გავხეხე. ახლა მას ისე დავაფარებ და შევინახავ, ჯერჯერობით არ გჭირდება და გადავალთ შემდეგ ეტაპზე. ნუ ასე დავდოთ. ავიღებ თასს, ჩავასხავთ ზეთს და ჩავყრით. აი, ყავისფერ შაქარს. და შევუდგებით უკვე ერთად ერთი წუთით ერთ-სამეს ვეტყვი, რომ ეს პროცესი, ანუ გათქვეფა ზეთსა და შაქარს შორის უნდა დაახლოებით 2-3 წუთი გაგრძელდეს. ამიტომ ეხლა ჩავთავ და 2-3 წუთის მანძილზე გავთქვეფავ. გავიდა უკვე დაახლოებით 2-3 წუთი და ახლა ნელ-ნელა შევურევ უკვე კვერცხს. არ უნდა მოხდეს ერთდროულად, ანუ თითო-თითო. ავიღებთ ასევე მეორე კვერცხს და ისევ დავიწყებთ გათქვეფას. ბოლო მესამე კვერცხი. ასევე გავიმეორებთ იგივე პროცესს. ახლა უკვე გადავიდეთ ფქვილის შერევაზე. ნელ-ნელა. ცოტა ესე.
შევრიობ. ერთი რამ აუცილებლად უნდა მოგახსენოთ, წეღან ჩამონათვალში დამავიწყდა მეთქვა რომ როდესაც ვაკეთებთ კრემს, აუცილებელია ასევე შაქრის პუდრი 150 გრამი, ნუ ეს ყველაფერი ჯერ ისევ წინ არის, კრემს ბისკვიტი რომ გამოცხება უკვე მაშინ დავიწყებთ გამზადებას, მაგრამ მინდოდა მეთქვა რომ აუცილებლად ასევე საჭიროა 150 გრამი შაქრის პუდრი. ბოლოს ჩავყაროთ. ასევე უკვე შეგვიძლია მოვამზადოთ ღუმელი 180 გრადუსზე, სიცხე ზემოდან და ქვემოდან. და ახლა კი ჩავყაროთ უკვე ნიგოზი. საკონდიტრო საფუარი, არ ვიცი საქართველოში როგორ იშოვება და მაგრამ შეგიძლიათ როგორც თქვი სოდა გამოიყენოთ ძმასთან ერთად. მე კი ამას შევურევ. ასევე გატარებული სტაფილო. მოიცა ჯერ ისინი შევურიოთ ერთად. აი აქ გვაქვს, ანუ გამოცხობის დრო არის 55 წუთი, პირველი 30 წუთი გამოვაცხობთ 180 გრადუსზე და დარჩენილი 25 წუთი უკვე გამოვაცხობთ 170 გრადუსზე, ანუ 10 გრადუსით დაუკლებთ. ნუ ახლა უკვე შევდგათ ღუმელში. მაშასე გამოცხვა უკვე სტაფილოს ბისკვიტი, მე დავაცადე ამას გაციება და ახლა რასაც გავაკეთებ, ეს ამოვიღო ყალიბიდან, გავჭრა შუაზე, შეგიძლიათ ორად გაჭრათ, ანუ ორფენად გაჭრათ, შეგიძლიათ ერთფენად გაჭრათ, ეს თქვენზეა დამოკიდებული, არ არის სავალდებულო და აუცილებელი. ეს შეგიძლიათ ყველაფერი თქვენს გემოვნებაზე გააკეთოთ. ჩემს შემთხვევაში მე გადავწყვიტე ორად გამეჭრა, ასე რომ უკვე შევდგები გაჭრას. ამას გავაცალცალკევებ, გადავიტან ცალკეთებზე, აი ნახეთ როგორი გამოვიდა ბისკვიტი. და ახლა უკვე გადავდივართ შემდეგ ეტაპზე და ეს არის კრემის მომზადება. როგორც თქვით, თასში პირველ რიგში მოვათავსოთ კარაქი, ნახეთ, თხევადი არის ცოტა. და დავიწყოთ გათქვეფა. გვიპოთ გათეთრებამდე. მივედით უკვე სასურველ შედეგამდე და ახლა გადავდივართ შემდეგზე და უკვე მოდის ყველის დროც. ასევე დავუმატოთ. და დაახლოებით სანამ კარგად არ შეთავსებიან ერთმანეთს, გვიპოთ იქამდე.
ახლა უკვე ბოლო ეტაპი, ანუ შაქრის პუდრი ვანილთან ერთად, მანამდე კი მინდა განახოთ, აი მივიღეთ ასეთი სახის კრემი. ახლა მას დავუმატოთ შაქრის პუდრი. ერთნაირად შეგვიძლია ჩავყაროთ, არ არის პრობლემა. და ვანილი. აქ სადღაც დაახლოებით ყრია, სადღაც 1 სუფრის კოზი ვანილი შაქართან ერთად. ეს უკვე თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული, სავალდებულო არ არის. მაგრამ გირჩევთ, რომ ვანილით დავუმატოთ. ჩვენი კრემიც მზად არის. აქვე მინდა გითხრათ, ვინც ხართ დარიჩინის მოყვარული, შეგიძლიათ თამამად გაუკეთოთ ასევე დარიჩინი. მე პირადად დარიჩინი არ მიყვარს და ჩემ კრემს არ გავუკეთებ დარიჩინს, მაგრამ შეგიძლიათ დარიჩინიც ძალიან გააგემრიელებს. ცოტა. ანუ ცოტა რაოდენობით შეგიძლიათ დავუმატოთ. და დავიწყოთ უკვე ბისკვიტის დაკნევაც. მე ფაქტიურად უკვე ვასრულებ ბისკვიტის კრემის წასვლას. ასე ძველებურ სტილში ვორთოთ. მე ყოველ შემთხვევაში ასე მიყვარს. და ერთ-ერთი საკონდიტრო ინსტრუმენტის დახმარებით, აი ეს არის, ძირითადად ეს უფრო კრეატიული საკონდიტრო, ანუ მარციპანის, ეგრეთ წოდებული მარციპანის, ანუ ფონდანტის ინსტრუმენტი არის. ამას გამოვიყენებ და ასე დაახლოებით აი ამას გავუკეთებ. და დავიწყებ უკვე ნიგვის დალაგებას. გაცრავად.
აქაც ჩვენი დაახლოებით ესე ჩვენი სტაფილოს ნამცხვარი. თუ გაგიჩნდათ რაიმე კითხვა, ან გჭირდებათ დახმარება, მომწერეთ Facebook-ის მისამართზე ირინე ელისი, მე აუცილებლად დაგეხმარებით. იმ შემთხვევაში თუ მოგეწონათ ჩემი რეცეპტი, შეგიძლიათ მოიწონოთ, გაიზიაროთ და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.